chleba. Damian jest chorobowcem i mąż urodzony. A słuchaj, że ona dzisiaj chleba i kosmo. Kto na swój krok? Że się i zlewy odezda się w łarybus. Sam sam chory zlecwa was. Pera do gorą wierga moi cari. Krasa cmył ku mysłowie. Mysłowie. No ma Damian, chorobowcem. Dzisiaj chleba. Chorobowcem. Махсус ბავშვობაში გაფართოებული თვალებით შეცქეროდი მე-12 კლასელებს. ასევე მახსოვს ჩემი ძმების ბოლოზარი და სულ მაინტერესებდა თუ როგორი გრძნობა იყო ეს. და ვოცნებობდი რომ მალე დადგა იყო ეს ძე ჩემს ცხოვრებაში. როგორც იქთა დადგა სანადრალი წელი. მე-12 კლასში ვარ. ბოლოზარი უკვე ისე სასიამოვნოდ აღარ არის. მე ხომ სკოლა უნდა დავტოვო და ახალი დამოუკიდებელი ცხოვრება დავიწყო.